არ შეიძლება ეხლა ლუკაშენკოს არ დავეთანხმო. წაიღო ისა სოციალურ ქსელში ლუკაშენკოს პატარა ვიდეო. გამოვიდა და თქვა, ვის უბედავენო ხალხო LGBTQ+ პროპაგანდას, ვის თხოვენო ქართველებს, აღშფოთებული ლაპარაკობდა ლუკაშენკო. ლუკაშენკოც ხო ყოფილი საბჭოთა მოქალაქეა, ისევე როგორც აშკარად ძალიან ისეთი დეტალური წარმოდგენაა ქართველ. საბჭოთა კავშირის დროსო ქართველები იყვნენო ყველაზე ღირსეულებიო, ყველაზე აი ესეთი კრუტიე სიტყვა, არ ვიცი როგორ ითარგმნება, აი ესე თავმოყვარეები, ღირსეულები და ამ ადამიანებს უბედავენო LGBTQ პროპაგანდასო, ქართველსო, მართლაც წარმოუდგენელია რა. За грузин переживали. Слушайте, навязать грузинам ЛГБТ какое-то. Грузинам, которые в Советском Союзе были самыми крутыми хлопцами, мужиками. Им ЛГБТ какое-то навязывают. Да не примут это грузины, они всю жизнь на женщин смотрели с пеленок. Они им ЛГБТ. На Кавказе ЛГБТ.